იონი მიანიშნა, რომ ზედმეტი იყო ეს ყოველივე და სადაო გდება ლონდარიძე, მოიგო ლონდარიძემ სადაო გდება და მასპინძლები იწყებენ. კარგად ითამაშა ოსტინმა დაცვაში და პირველი ორი კვლავ არაზუსტად და უყურადღებოდ თამაშობენ სტუმრები. მოძრაობები შევიდა როგავა. სამიანი გაუშვა და ჩააგდო ბოლო წამ. სამიანი გაუშვა, ფრიმენი იყო და ჩააგდეს კაპიტანი როგავა მოძებნა. როგავა შორეული ორიანი გაუშვა და ჩანაშვილი ტყორცნა სამქულიანს ოსტინი. თვითონვე გადაწყვიტა შესვლა. ჩააგდო ბოლო-ბოლო. გულიავა კვლავ ბარტონი როგავა. როგავამ გაუშვა სამიანი და ჩააგდო. როგავა კვლავ სამიანი, როგავას კვლავ ჩააგდო. როგავა შორეული სამიანი ესე ჩააგდო. განვითარდება მეორე მეოთხედში, მეორე ტაიმში მოვლენები. კენედი, ორი ქულა მარკუს კენედი. თოთლაძე სამიანი გაუშვა თოთლაძემ. ბარტონი, სამიანი ბარტონის. ორიანი შორეული და ჩააგდო ურთულესი მდგომარეობიდან. ოსტინს ამოუტანა პერიმეტრზე ოსტინი. ორიანი გაუშვა ოსტინმა და ჩააგდო 44-40. ოსტინი, ლონდარიძე, ახლა ლონდარიძემ ესრულა სამიანი და ჩააგდო. რვა ქულა. მეტოქის ტალმა კალათბურთელებს შორის მოხვდა, ვერ გადაატარა ბურთი. კარგად ითამაშეს დაცვაში და აი ეს კი გამოიყენა ლომაშვილი სამიანი ჩააგდო ლომაშვილმა ბოლო-ბოლო როგორც ვიზნა ლომაშვილმაც გამოიღო კუთხეში გულიავა ცრუ მოძრაობით შევიდა, როგავას ამოუტანა პერიმეტრზე, სამიანი გაუშვა როგავამ და ჩააგდო. ოსტინი, ფრიმენი სამიანი გაუშვა, მარტოა ჩააგდო ფრიმენმა. ეს მეოთხე მეოთხედისა ორი ქულა ლურსმანაშვილი მარტოა გაუშვა სამიანი და ჩააგდო ძალზე საჭირო დროს და საჭირო სამიანი. ლონდარიძე სამიანი გაუშვა, ჩააგდო ლონდარიძემ. ერთი გულით მასპინძლები გადიან წინ. მასპინძლები მატჩის მასპინძელთა შეტევა ლონდარიძე ფარქვეშ დავტრიალდა კარგად ტყორცნა და ჩააგდო ნაღდზე. ნახოთ რამდენად შეძლებენ ლომაშვილი სრულ მოძრაობას შევიდა კარგად ლონდარიძეს გაუკეთა გადაცემა და ბულიავა სამიანი ჩააგდო ბულიავამ ეს სამქულიანი 87-83. ახლა მასპინძლები ჯარიმას არ იღებენ, რადგან სასროლი იქნება. კუთხეში ლომაშვილი მარტოა ტყორცნა და ჩააგდო. ამ სამქულიანმა გადაწყვიტა მატჩის ბედიც. როგავამ სამიანივე უპასუხა 20. ბარტონის სამიანი არ ვარდება, ბურთს ხსნის ლონდარიძე და დრო წამოიწურა 92-80.